28 ნოემბერ საქართველოში მრავალპარტიული საპარლამენტო არჩევნების ჩატარებიდან 25 წლის საიუბილეო ღონისძიების ფარგლებში საქართველოს პარლამენტში ფოტოგამოფენა გაიხსნა. ფოტოგამოფენა სახელწოდებით საპარლამენტო დემოკრატია საქართველოში პარლამენტის თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა გახსნა. სტუმრებს სიტყვით მიმართეს ასევე ფოტოგამოფენის თანაავტორებმაც: საქართველოს ეროვნული არქივის, ეროვნული ბიბლიოთეკის, პარლამენტთან არსებული ჰერალდიკის საბჭოს, ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციისა და ქალთა საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლებმა. Გამოფენაზე მოწვეულ სტუმრებს შორის იყვნენ 1990 წლიდან დღემდე საქართველოში არჩეული სხვადასხვა მოწვევის პარლამენტის წარმომადგენლები. მე მინდა კიდევ ერთხელ ყველას მოგილოცოთ ეს დღე, მიულოცო ყველაზე მნიშვნელოვან მოთამაშეს ამ პროცესში, ქართველ ამომრჩეველს, რომელმაც აი ამ წლების განმავლობაში აიღო პასუხისგებლობა, აგვირჩია, ვინც აგვირჩია, როდესაც აგვირჩია და მოგვანდო ქვეყნის მართვა. მინდა თქვენთან ერთად შეუერთდე იმ გულისტკივილს, რაც ვერ გავაკეთეთ. კიდევ უფრო გულისტკივილს თუ გაკეთება გვინდოდა და ზოგჯერ თლათ არ გამოგვივიდა და შეიძლება სხვანაირად წავიდა საქმე. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ამ 25 წლის გამოცდილება ჩვენ მომავალს გაცილებით უკეთს გვიქადის, იმიტომ რომ ჩვენ ვსწავლობთ საკუთარ შეცდომებზე, საკუთარ წინსვლაზე და რაც უფრო დრო გავა, მით უფრო გაიზრდება როლი და დატვირთვა პარლამენტის არჩევითი ორგანოს და მით უფრო მეტ კარგ საქმეებს გავაკეთებთ ჩვენი საზოგადოებისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი პარლამენტები იქნება კიდევ უფრო უკეთესი და უფრო ასე ვთქვათ კონსოლიდირებული დემოკრატიის პირობებში მოგვიწევს ჩვენ მუშაობა. ამაში ძალიან დიდი როლი აქვს ქალებსაც. ყველა პარლამენტი ნამდვილად განიცდიდა ქალთა მონაწილეობის ნაკლებობას, ყველგან იყო არასათანადო წარმომადგენლობა ქალთა მხრიდან და ეს არის ნაკლი, მე ვფიქრობ, მთელი ამ ისტორიის და აუცილებლად ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენი მოსახლეობის ნახევარი და კიდე მეტი შეიძლება ქალები იყვნენ თანაბრად წარმოდგენილი საკანონმდებლო ორგანოში და ისინი იყვნენ ჩართულნი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებების მიღებაში, კანონშემოქმედებაში, პოლიტიკურ ცხოვრებაში და მე იმედი მაქვს, რომ ის საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც განიხილება პარლამენტში, რომელიც ეხება ქალთა კვოტირების საკითხს, იქნება წარმატებული, რაც მომავალ პარლამენტში კიდევ უფრო გაზდის ქალთა წარმომადგენლობას. გამოფენა, რომელიც დღეს არის მოწყობილი, არის ჩვენი ქვეყნის განძი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გამოვხატო ამ უძვირფასესი გამოფენის ორგანიზატორების მიმართ. გამოფენიდანაც ჩანს, რომ ქალთა მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებაში და პოლიტიკაში საქართველოში ჯერ კიდევ პირველი რესპუბლიკის დროს უკვე იყო ისეთი, რომელიც სხვა ქვეყნებს არ ჰქონდა. ანუ ხუთი ქალი უკვე მონაწილეობდა წარმომადგენლობით ორგანოში. სამწუხაროდ დღეს ძალიან განსხვავებული ციფრი არ აქვს, იმიტომ რომ ქალთა წარმომადგენლობა არის მხოლოდ 11%, რაც თავისთავად ძალიან მცირეა და იმედი მაქვს, რომ ის შემადგენლობა, რომელიც დღეს არის პარლამენტში, მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ქალთა წარმომადგენლობა უნდა გაიზარდოს, როგორც არის უფრო სამართლიანი საზოგადოებასთან მიმართებაში. გამოფენაზე წარმოდგენილია საქართველოს მუზეუმებსა და არქივებში დაცული ისტორიული დოკუმენტები და ფოტომასალა. ექსპონატებს შორისაა ასევე 1918-1920 წლებში დამფუძნებელი კრების წევრი ქალების ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი მასალები, რაც ქალთა საინფორმაციო ცენტრის პროექტის ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისათვის ფარგლებში საქართველოს ეროვნულ არქივთან თანამშრომლობით მომზადდა. დღევანდელი გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან აქ წარმოდგენილია სხვადასხვა ორგანიზაცია დაწესებულების ერთ თემაზე შეკრებილი დოკუმენტები. ყველა ეს მასალა სხვადასხვა ფონდში ამორჩეული იქნა იმ ღირსშესანიშნავი ძალიან მნიშვნელოვანი შინაარსის გამო, რომელიც საქართველოს პარლამენტარი ზოგადად საარჩევნო პრინციპებს ეხება. საქართველოს ეროვნულმა არქივმა წარმოადგინა 1993-95 წლების ამსახველი დოკუმენტები და ამავე დროს 1918-21 წლებში საქართველოს პირველ დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდში ჩატარებული საარჩევნო მასალა. აქვე წარმოდგენილი გახლავთ იმ ქალბატონების შესახებ საარქივო დოკუმენტები, რომლებიც არჩეულნი იყვნენ 1919 წლის მრავალპარტიულ პირველ პარლამენტში. თითქმის ერთი საუკუნის თავზე არ არის მნიშვნელოვნად შეცვლილი ქალთა წარმომადგენლობა პარლამენტში და ჩვენ ძალიან მონდომებულები ვართ და ვიბრძვით იმისთვის, რომ გენდერული კვოტა
ცოტა ამ პარლამენტმა დაამტკიცოს და შემოიღოს როგორც დროებითი მექანიზმი. აღსანიშნავია ის 70 წლიანი ჩავარდნა, რომელიც საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას შეუშალა ხელი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება დღეს ამ გენდერულ კვოტებზე, როგორც დროებით მექანიზმზე საუბარი არ დაგვჭირვებოდა და მეტად გენდერულად დაბალანსებული პოლიტიკური წარმომადგენლობა ყოლოდა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი გამოფენა ჩვენ ყველა პარტნიორთან თანამშრომლობით, საქართველოს პარლამენტთან, ქალთა საინფორმაციო ცენტრთან, ეროვნულ ბიბლიოთეკასთან და ასე შემდეგ. ყველა ერთად შევძელით ამ მნიშვნელოვანი ექსპონატების საჯაროდ გამოტანა. ეს არის ისტორია, საარჩევნო, საპარლამენტო გნება, პოლიტიკური კულტურის ისტორია და მათ შორის, რა თქმა უნდა, ქალთა მონაწილეობის ისტორია არჩევნებში. რაც საბოლოო ჯამში გვაჩვენებს, რა გავიარეთ, როგორ გავიარეთ, რა სიძნელეები გადავლახეთ, გნებავთ თავისი ჩავარდნები და მიღწევებით და ამაზე ნასწავლი გაკვეთილებით, ჩვენ როგორი მომავალი უნდა ვაშენოთ. ეს უნდა იყოს განვითარების არსებული წლები და მომავალი განვითარების საწინდარი. ფოტოგამოფენის დათვალიერების შემდეგ სტუმრებმა პარლამენტის განახლებულ პლენარულ სხდომათა დარბაზში გადაინაცვლეს, სადაც ისტორიულ საარქივო მასალებზე დაყრდნობით მომზადებული ვიდეორგოლის ჩვენება გაიმართა. პარლამენტში გამოფენის დათვალიერება 8 დეკემბრამდე იქნება შესაძლებელი.